მეგახლავთ რევას ანდრეზი კარანაძე. წარმოადგენ თვით ორგანიზების ქსელს და შევეცდები გავაკეთო ასე ვთქვათ პატარა დისკურსული მონახაზი საბერძნეთის რეფერენდუმსა და ზოგადად მიმდინარე საბერძნეთის პოლიტიკას და ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ზოგადად მე შევეცდები თავიდან აღწერო თვითონ რეფერენდუმის მნიშვნელობა და რატომ გახდა ეს რეფერენდუმი საჭირო. აქედან გამომდინარე მომიწევს ზოგადად დავიწყო საუბარი თვითონ საბერძნეთში არსებულ პოლიტიკაზე, რომელიც დაკავშირებულია რა სწორედ ამ ქამრების შემოჭრის პოლიტიკასთან, ზოგადად იმ კრიზისთან, რომელიც 2008-2007 წლიდან გახდა დომინანტი პოლიტიკური დღესასწაულის გამსახველი, ზოგადად საბერძნეთში, სამხრეთ ევროპასა და ზოგადად ევროკავშირში და ევროზონის ეკონომიკურ ზონაში. შემდეგ უკვე შევეცდები გავაკეთო მცირე მონახაზი ზოგადად არსებული კრიზისიდან გამომდინარე არსებულ ახალ პოლიტიკური ძალებისა და პოლიტიკური მოძრაობების გაძლიერებაზე, ზოგადად სამხრეთ ევროპაში რამ გამოიწვია ეს და ამ შევეცდები წარმოადგენ მისი შედეგობრივი კავშირი. ზოგადად შემდეგი ნაწილი იქნება უფრო ასე ვთქვათ გავაკეთო მეტნაკლებად შედარებითი ანალიზი საქართველოსა და საბერძნეთის ამ კრიზის შორის და რამდენად ვაკოფითაც თუ დადებითად აისახება ეს კონკრეტული პოლიტიკები და ეს კრიზისი თვითონ საქართველოს და შემდეგ შევეცდები უკვე გავაკეთო მეტნაკლები კრიტიკული ანალიზი არსებული სირიზას დღევანდელი პოლიტიკისა და შესაძლებლის დაგვარად შევეცდები გამოსავლებზე საუბარს. დავწერე ხალხო. მოკლედ, როგორც ჩვენ თვითონ გახდა ცნობილი, 5 ივლისს საბერძნეთში ხალხმა უკვე ღიად უთხრა იმ ფაშისტურ პოლიტიკას, რომელსაც წარმოადგენს ქამრების შემოჭრის პოლიტიკა. ქამრების შემოჭრის პოლიტიკა თავისთავად უკვე იყო ის პოლიტიკა, რომელსაც უნდა საბერძნეთი ეხსნა კრიზისიდან, თუმცა ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ის, რომ საბერძნეთი მე გახლავთ რევას ანდრეზი კარანაძე, წარმოადგენ თვით ორგანიზების ქსელს და შევეცდები გავაკეთო ასე ვთქვათ პატარა დისკურსული მონახაზი საბერძნეთის რეფერენდუმსა და ზოგადად მიმდინარე საბერძნეთის პოლიტიკას და ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ზოგადად მე შევეცდები თავიდან აღწერო თვითონ რეფერენდუმის მნიშვნელობა და რატომ გახდა ეს რეფერენდუმი საჭირო. აქედან გამომდინარე მომიწევს ზოგადად დავიწყო საუბარი თვითონ საბერძნეთში არსებულ პოლიტიკაზე, რომელიც დაკავშირებულია რა სწორედ ამ ქამრების შემოჭრის პოლიტიკასთან, ზოგადად იმ კრიზისთან, რომელიც 2008-2007 წლიდან გახდა დომინანტი. აღსანიშნავია, რომ ჩვენ უნდა უფრო ჩავიდეთ უფრო უკან და უფრო მეტად შეგვიძლია დავინახოთ თუ სინამდვილეში საიდან და როგორ დაიწყო ზოგადად ეს ჰუმანიტარული კატასტროფა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს საბერძნეთში. ზოგადად პრობლემა იმაშია, რომ 1980-იანი წლებიდან უკვე ევროპა, ევროკავშირი ნელ-ნელა ხდება ნაკლებად დემოკრატიული პოლიტიკური გაერთიანება, სადაც უკვე დომინანტი ძალა და ელიტები ხდებიან ჩვეულებრივი ტექნოკრატები, რომლებიც ღრმა კავშირებში შედიან უკვე ფინანსურ ელიტებთან, საბანკო სისტემებთან და ასე შემდეგ. ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითია სირიზას და ზოგადად ანტიოსტერიტის პოლიტიკის სერიოზული კრიტიკოსი, ევროპის ლიბერალ-დემოკრატიული ალიანსის თავმჯდომარე გაი ვერჰოფშტადტი, რომელიც არის ბელგიური ლიბერალური პარტიის წარმომადგენელი და რომელიც ხშირად აკრიტიკებს ზოგადად ამ ექვსთვის მანძილზე ანტიოსტერიტი პოლიტიკას, რომელსაც ცდილობს სირიზამ გაატაროს. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ გაი ვერჰოფშტადტი არის წარმომადგენელი იმ კონკრეტული წყლის კომპანიისა, რომლის შედეგადაც ბელგიურმა ამ კომპანიამ ნახა დიდი სარგებელი საბერძნეთში ოსტერტის შედეგად პრივატიზირებული წყალგაყვანილობის სისტემის პრივატიზაციის შედეგად და იგი წარმოადგენს ამ კონკრეტული ბელგიური კომპანიის ბორდის ერთ-ერთ წევრი. აღსანიშნავია, რომ 1980-იანი წლებიდან ნელ-ნელა უკვე იწყება ასე ვთქვათ ტექნოკრატიის გაძლიერება, რომელზეც მე ვსაუბრობ, და ხდება უკვე ფინანსური და პოლიტიკური ელიტების მაქსიმალურად შერწმა ერთმანეთში და ძირითადად ხდება ნეოლიბერალური პოლიტიკის დომინანტური დისკურსის
წარმოება, ისევე როგორც მემარჯვენე ქრისტიან-დემოკრატიულ ევროპულ ტრადიციულ პარტიებში, ასევე სოციალ-დემოკრატიულ პარტიებში, რადგანაც ჩვენ ხედავთ, რომ უკვე სოციალ-დემოკრატიული პარტიები მარტინ შულცის სახით მთლიანად ეწინააღმდეგებიან ანტიოსტერიტი მოძრაობებს და პირიქით მათ სურთ, რომ ბერძენი შრომელი კლასი ელიტების მიერ განხორციელებულ შეცდომებს შეწირონ პირდაპირ ამ მნიშვნელობიდან გამომდინარე, რასაც შემდეგ უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ. საბერძნეთის კრიზისი ზოგადად ჩვენ გვხვდება ეგრეთ წოდებული ეს კრიზისი 2000-იანი წლებიდან უკვე, როდესაც კაცმა ნეოლიბერალურმა პოლიტიკამ და საბერძნეთში არსებულმა ელიტურმა კორუფციამ, რომელიც იყო გაბატონებული ისევე როგორც ორ დინასტიურ პარტიებში, რადგან მამაშვილი ერთმანეთს უნდა ხშირად, ეს იყო საბერძნეთის სოციალისტური პარტია, რომელიც არის პასოკი ამ სოციალ-დემოკრატიული იდეოლოგიის და ახალი დემოკრატია, რომელიც არის უფრო ქრისტიან-დემოკრატიული პარტიები. და ხშირ შემთხვევაში ისინი ცდილობდნენ, რომ საბერძნეთში შემოსული ფინანსური ტრანშები მაქსიმალურად მოხმარებოდა ბანკებს და ნაკლებად ყოფილიყო ამ კონკრეტული თანხის გადანაწილება უფრო, ასე ვთქვათ, უფრო საჭირო სფეროებში, როგორც იყო სოციალური სფერო, ან თუნდაც ადგილობრივი ინდუსტრიის განვითარების სფერო, თუმცა უმეტესწილად არსებული ევროკავშირიდან მიღებული დახმარებები, ან თუნდაც მოგებები, უმეტესწილად ხმარდებოდა ხოლმე კლავს და კლავს საფინანსო სისტემის განვითარებას ან კონკრეტული საკუთარი ბიზნეს ინტერესებს. აქედან გამომდინარე, როდესაც კრიზისი დაიწყო, ჩვენ ქონდა იყო იმისი საფრთხე, რომ ეს კრიზისი მთლიანად მოედებოდა სამხრეთ ევროპას, რაც საბოლოო ჯამში მოახდენდა მთელი ევროზონის, ასე ვთქვათ, როგორც ეკონომიკური გაერთიანების კოლაფსს. თუმცა კოლაფსი იქნებოდა რა შესაძლებელი თავიდან აცილება ამ კონკრეტული კოლაფსისა და არ მიყვანა სამხრეთ ევროპის მოსახლეობის ამ კატასტროფულ დონემდე, როდესაც ფაქტიურად საბერძნეთში ოსტერიტის ორი ტალღის ხამრების შემოჭრის პოლიტიკის შემდეგ, არსებული ორი ამგვარი ტალღის შემდეგ დაახლოებით მოსახლეობის 30% იმყოფება სიღარიბის ზღვარს ქვემოთ და ეს კონკრეტულად იმ პოლიტიკების შედეგია, როდესაც საბერძნეთში არსებული ყოფილი მთავრობების, სოციალ-დემოკრატიული და ქრისტიან-დემოკრატიული მთავრობების დროს, კრიზისის დროს აღებული გრანტების შედეგად მათ მიიღეს იმგვარი კატასტროფული ეკონომიკური და ფინანსური სიტუაცია, როდესაც კრედიტორების მიერ აღებულ ვალებს ფაქტიურად ისინი ვერ გაისტუმრებდნენ და საბერძნეთს არ ექნებოდა ძალა ოდესმე ამოსულიყო ამ გვარი ვალებიდან. რამე თუ ძირითადად არსებული ტრანშები, ეკონომიკური ტრანშები და ეკონომიკური დახმარებები ოსტერიტის შედეგად მიდიოდა მხოლოდ ბერძნული კერძო ბანკების გადასარჩენად, რომლებიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, სუსტი ბანკები იყვნენ და აქედან გამომდინარე ისინი კოტდებოდნენ და მათთვის ფულის გადარიცხვა ფაქტიურად ნიშნავდა იმას, რომ არსებული დახმარებები, რომელიც ოსტერიტის შედეგად თუ შეიძლება ამას დახმარება უწოდოთ, იხარჯებოდა მხოლოდ ბანკებზე 90%, მხოლოდ 10% რჩებოდა სახელმწიფოს სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების გასახორციელებლად. აქედან გამომდინარე პირველი ტალღის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რომ საბერძნეთში აბსოლუტურად თითქმის ყველა ბანკი თითქმის მივიდა გაკოტრებამდე და მათ არ დარჩა თითქმის არანაირი, და აქედან გამომდინარე მათ დაშიშდათ მიიღოთ სწორედაც რომ კლავს და კლავს დახმარება, და ამ დახმარების შედეგად უკვე მეორე ტალღა, როდესაც დაიწყო ოსტერიტის, ჩვენ ხედავთ, რომ უკვე ხდება უკვე საბერძნეთში 2012 წლიდან დაიწყო მეორე ტალღა და დაიწყო მაქსიმალურად პრივატიზირება არსებული საბანკო სისტემისა საბერძნეთისა, კერძოდ კი გერმანული და სხვა ევროპული ელიტების, ასევე ამერიკული პოლიტიკური ელიტების ჩაერიან ამაში პრომოგმიანებით, და ჩვენ ხედავთ სტრატეგიული საჯარო ქონების მაქსიმალურ პრივატიზებას, როგორც არის საბერძნეთში თესალონიკების პორტი, ან კუნძულ კრეტაზე არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, საფერმო ზონა, რომელიც იყო მაშინ კომუნალური ფერმა, ასე ვთქვათ, კომუნალური ფერმების ზონა იყო, რომელიც მდებარეობს ირაკლიონიდან დასავლეთით, კრეტაზე, და ამ კონკრეტული ფერმის პრივატიზების შედეგად გერმანიის ერთ-ერთმა მწვანე ენერგიის წარმოებულმა კომპანიამ მოახდინა ამ კონკრეტული მიწების ძალიან იაფად შესყიდვა და აქ მათ, ასე ვთქვათ, განდევნა ეს ფერმერები, რომელთა ერთადერთი შემოსავლის წყარო სწორედაც რომ იყო აქ საძოვრებზე, ასე ვთქვათ, საძოვრების გამოყენება, და მათ შექმნეს ეგრეთ წოდებული მზის ენერგიის მიღების საფუძვლები, რომელთაც ახდენდნენ ამ კონკრეტული ენერგიის შემდეგ გადატანას გერმანიაში, რომელსაც ძალიან სამწუხაროდ და ძალიან გასაკვირად ეგრეთ წოდებული ევროპის სვანეთა პარტიები, რომლებიც ცდილობდნენ მიმარცხენები, ძალიან უჭერდნენ მხარს.
მათ ამ ფონაციზე დამოკიდებულება მწვანე ენერგია მხოლოდ კარგია სამხრეთ ევროპის ექსპლუატირების ხარჯზე და მხოლოდ იყო ვიწრო ნაციონალური ინტერესებიდან გამომდინარე მხოლოდ გერმანიის მოსახლეობისთვის. 21-ი შედეგად ჩვენაც მივიღეთ არის ის, რომ საბერძნეთში მშპ-ი დაიკლო 25%-ით, რაც შეეხება ვალის დამშპ-ის შეფარდება 120%-დან 180%-ამდე გაიზარდა, მოხდა მასობრივად ადამიანების გათავისუფლება სამსახურიდან, ასევე მათ მოახდინეს პენსიონერებს მიაყენეს ძალიან დიდი დარტყმა, როდესაც მოახდინეს პენსიების შეკვეცა და შეეცადნენ სწორედაც რომ პენსიების საპენსიო ასაკის გაზრდას, რაც იყო ერთ-ერთი მძიმე დარტყმა სწორედაც რომ ქართველი ემიგრანტების რეალურად, რომელზეც ჩვენი მედია არასოდეს არ საუბრობს, რადგან სწორედაც რომ ჩვენი ემიგრანტების დიდი ნაწილი შემოსავალს იღებენ ამ პენსიონერებთან მუშაობით, ამ პენსიონერებიდან თუ ადრე იღებდნენ მათი მოვლით 600-900 ევროს, ახლა ისინი იღებენ 250-300 ევროს. აქედან გამომდინარე ეს არის ძალიან, ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა, რომელიც 21-ის შედეგად მიიღო საბერძნეთის პენსიონერებმა. აქვე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ 21-ის შედეგად, როდესაც ქამრების შემოჭრის პოლიტიკის შედეგად შემცირდა სახელმწიფო საბიუჯეტო დანახარჯები ისეთ მნიშვნელოვან სფეროზე, როგორც არის ჯანდაცვა და საავადმყოფოებში ელემენტარულად მათ არ ჰქონდათ ხოლმე საკმარისი ინვენტარი, თუნდაც ოპერაციების გასაკეთებლად. ასევე მნიშვნელოვანი პრობლემა ის იყო, რომ ალამბადიუ როგორც წერს, რომ ევროპამ ამ ოსტერიტით რაც გააკეთა არის, რომ მოწყვლადი მოსახლეობა აბსოლუტურად თავიდან მოიცილა, ანუ გადაწყვიტა ის მოწყვლადი მოსახლეობა, რომელიც იყო საბერძნეთში, აბსოლუტურად გაენადგურებინა, ხოლო ისინი, ვინც იყვნენ დასაქმებულები, გაეღატაკებინათ. აქედან გამომდინარე ჩვენ საბოლოო ჯამში იმას ის შეიძლება დავინახოთ ბერძნული კრიზისიდან, რომ ძირითადი დარტყმა ამ კამერების შემოჭრის პოლიტიკით იღებს მიიღო კლავაც და კლავაც ბერძენმა მოსახლეობამ და ბერძენმა შრომალმა კლასმა, ბერძენმა სტუდენტებმა, რომელთაც ასევე გაეზარდათ სწავლის გადასახადები და შემცირდა სხვადასხვა სოციალური პაკეტები. საკმაოდ საინტერესოა, როდესაც ევროპა, განსაკუთრებით ჩრდილო ევროპა საუბრობს კეთილ დღეობაზე ზოგადად და დემოკრატიაზე, სამხრეთ ევროპასთან მიმართებაში, საბერძნეთთან მიმართებაში ისინი მთლიანად არიან მორგებული თავიანთი ვიწრო ეკონომიკურ და ფინანსური ინტერესებზე და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ისინი ფაქტობრივად გამოდიან როგორც დამსჯელი ტექნოკრატები და ცდილობენ თავიანთი პოლიტიკური ძალის, პოლიტიკური პოზიციების შენარჩუნებისათვის გაძლიერონ რა ბერძენი შრომელი კლასი თუ სხვა სამხრეთ ევროპელი ხალხი. რადგან ეს კრიზისი ზოგადად არ ეხმება საბერძნეთს, იგივენაირი უაზრო ეკონომიკური პოლიტიკა, როგორც რომელსაც ატარებს დღევანდელთას ევროკავშირი და რომელიც აღიარებაც მას არ უნდა, დამესესხები იანის ვალუფაკის და ის ამბობს, რომ ისინი აკეთებენ ასეთ უაზრო ფინანსურ პირამიდებს და იმის მაგივრად, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი იყოს ორიენტირებული იმაზე, რომ მისი აქციები საკმაოდ ადვილად იყიდება და საკმაოდ ასე ძვირად, მათ შეუძლიათ ფული პირიქით გასცენ მოსახლეობას, გასცენ და დაიხმარონ ხალხს და არა ის, რომ აიძულონ პირიქით აყიდინონ საბერძნეთის ხელისუფლებებს თავიანთი წილები კერძო ინტერესებიდან გამომდინარე. ასევე მნიშვნელოვანი იმის გათვალისწინებაც, რომ თუ არ მოხდა ამ კამერების შემოჭერის პოლიტიკის შეჩერება ევროპაში, ის კლავაც და კლავაც გააძლიერებს ევროპაში ხალხის ასე ვთქვათ პირდაპირ ექსპლუატაციას და პირდაპირ სიკვდილიანობასაც გაზდის. იმიტომ რომ იყო ასეთი შემთხვევებიც გამომდინარე იმ ძიმე პოლიტიკებიდან. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, რომ ეს ეგრეთ წოდებული დემოკრატიული სინამდვილეში ტექნოკრატიული ფაშისტო პროცესი რეალურად არის, არ არის მომგებიანი, იქიდან გამომდინარე, რომ დავაკვირდებით იმას, რომ ხალხის უკმაყოფილება გაიზრდება და მემარცხენე მთავრობების სამხრეთში, რომლებიც ახლა გძლიერდებიან, დაემხობიან, ძალიან დიდი შანსი არის, რომ პირიქით ევროპაში წამოიძიონ რადიკალი მემარჯვენე პარტიები, როგორც რეალურად ევროსკეპტიკოსი პარტიები და პოლიტიკური ძალები, როგორც არის Le Pen-ის Front National, ეროვნული ფრონტი საფრანგეთში, და თუნდაც საბერძნეთში გაძლიერდეს ოქროს კანდიდატი. თუმცა საბერძნეთში გამომდინარე იქიდან, რომ 25 იანვარს, ამა წლის 25 იანვარს მთავრობის ხელისუფლებაში მოვიდა მეტნაკლებად შედარებით ევროპის სხვა მემარცხენეს მემარცხენე პარტიებთან შედარებით რადიკალი პოლიტიკური ძალა, რომელიც
იმდენად ვე ანტიკაპიტალისტური რამდენად ანტიოსტატი ყოველ შემთხვევაში დღევანდელ დღემდე ესე მიმაჩნდამე ამას თუ მოგვიანებით ვისაუბრებ. საბერძნეთში ესე ვთქვა ევროსკეპტიციზმი შემცირდა და პირიქით ფაშისტური პარტიების რეიტინგებმა დაიწყო. აღსანიშნავია რომ ახალი პოლიტიკური ანტიოსტატი ძალები სწორედაც რომ არიან ორიენტირებული გახდნენ მართალს რომ ხალხის ინტერესების გამტარებლები, რადგან ისინი არ არიან ესე ვთქვათ მხოლოდ წვრილი ფინანსური ელიტებიდან თუ კონკრეტული ინტელექტუალური ელიტებიდან წამოსულები, ისინი არიან შეწმულები სახალხო მოძრაობებთან, სტუდენტურ მოძრაობებთან. ამის მაგალითი არის პოდემოსი, რომელიც არის სირიას და პარტია, რომელიც არის ესპანეთში და რომელიც ცდილობს სწორედაც რომ ასე ვთქვათ მიბაძოს სირიზას და შეეცადოს შეაცეროს ესპანეთში ამა წლის შემოდგომაზე კიდევ ერთი ტალღა ქამრების შემოჭერის პოლიტიკისა, რომელსაც დიდი მხარდაჭერით ლობირებენ ნეოლიბერალები და ქრისტიან-დემოკრატები. თუმცა განსხვავებული პოზიციები აქვს ჩერებით ესპანურ სოციალ-დემოკრატებს, ბერძნულ სოციალ-დემოკრატებს, მაგრამ ისინი ნამდვილად ცდილობენ, რომ პოლიტიკური პოზიციონირებიდან და პოლიტიზმის კუთხიდან გამომდინარე მაინც ხედავენ, რომ მემარჯვენე პარტიები ძალიან კვეთრად კარგავენ მხარდაჭერას და აქედან გამომდინარე ისინი ცდილობენ უფრო მაინც მხარს დაუჭირონ ახალ ანტიოსტატი პარტიებს. ანტიოსტატი პარტიები დღევანდელ დღეს თავისთავად შინაარსობრივად არის ის მაქსიმალური გამოვლინება ანტიკაპიტალიზმისა ევროპაში, რაც ჩვენ შეგვიძლია ჯერჯერობით მივიღოთ არსებულ დომინანტ ლიბერალურ, ნეოლიბერალურ ეკონომიკურ სისტემაში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ როდესაც ვხედავთ, რომ ევროკომისია და ზოგადად მთლიანი ტროიკა, რომელშიც შედის ევროკომისია, ევროპის ცენტრალური ბანკი და უცებ გაჩნდა მსოფლიო სავალუტო ფონდი, რომელსაც ყველა გაურბის განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნები და ლათინურ ამერიკის ქვეყნები პირდაპირ მას მახჩობელას აპანას უწოდებენ, იმიტომ რომ IMF-ის პოლიტიკის შედეგად ურუგვაიში, პერუში, ბოლივიაში მივიღეთ კატასტროფული ფინანსური კოლაფსები და რის შედეგადაც მოხდა ასე ვთქვათ უთანასწორობის კატასტროფული გაზდა და კაბალური ელიტების ეკონომიკური ინტერესების მორგებულის ეკონომიკური პოლიტიკებიდან გამომდინარე ქვეყნებში, რაც ჩვენ მივიღეთ არის ის, რომ მოსახლეობის დიდი რაოდენობა დარჩა ელემენტარული სოციალური ასე ვთქვათ აუცილებლობების გარეშე. თუმცა მას შემდეგ, რაც აქ მოვიდნენ დემოკრატიულ სოციალისტური პარტიები და ჩვენ უნდა შევძლოთ ერთმანეთისგან გავარჩიოთ ევროპული სოციალ-დემოკრატია და სამხრეთ ამერიკული დემოკრატიული სოციალიზმი, იქიდან გამომდინარე ევროპული სოციალ-დემოკრატია თავის თავში მოიცავს თავისთავად კეთილდღეობის სახელმწიფოს მიღებას, რაც თავის თავში არ ნიშნავს კაპიტალიზმის, როგორც კაპიტალიზმის წინააღმდეგ ბრძოლას და შემდგომ საფეხურზე სოციალიზმის გადასვლას, არამედ ნიშნავს, რომ კონკრეტულ რაღაც საზღვრებში მოახდინონ გარკვეული რეგულაციების შედეგად ჩაკეტვა და მხოლოდ ხდება ვიწრო ნაციონალური ინტერესები თავიანთ პოლიტიკურ და თავიანთ სოციალურ სტრუქტურებზე ზრუნვა. ხშირ შემთხვევაში, როგორც ჩვენ ხედავთ ევროპაში თუნდაც, ეს ხდება სამხრეთ ევროპელი ხალხის კაპიტალის ათვისების და გატაცების საფუძველზე. რაც შეეხება დღევანდელ არსებულ სიტუაციას, რომელიც ჩვენ გვაქვს საბერძნეთში, ის არის, რომ როდესაც სირიზა მოვიდა მთავრობაში, ძალიან საინტერესო ანტიკამპანია დაიწყეს ეგრეთ წოდებულმა ანტიპროპაგანდისტულმა და დემოკრატიულმა, ვითომ ანტიტექნოკრატიულმა ძალებმა მთლიანად დასავლეთში და ასევე რუსეთში, იმიტომ რომ აქ თუ დასავლეთი ამ შემთხვევაში ზრუნავდა, კერძოდ ევროპა, ევროკავშირი თავის ფინანსურ კეთილდღეობას და მაქსიმალურად ცდილობდნენ დისკრედიტირებას სირიზასი, იქიდან გამომდინარე, რომ მათ შეინარჩუნებინათ ის პოლიტიკური ხედვები, რომლებიც დაცილია რეალურად პოლიტიკისგან და არის მხოლოდ ცარიელი ტექნოკრატიული პოლიტიზმი და ემსახურება მხოლოდ ეკონომიკურ ელიტებს და არის ორიენტირებული საბანკო ოკუპაციებზე, რუსეთი მეორე მსოფლიო ამ შემთხვევაში ცდილობდა თავის ხალხში წარმოეჩინა ეგრეთ წოდებული გეოპოლიტიკური ინტერესები, გაიზრდებინა აი ევროკავშირი,
იშლება და აქედან გამოდინა ჩვენ გვაქვს სწორი გეოპოლიტიკური კურსი. ანუ აი ეს ორი მიმართულება საკმაოდ მნიშვნელოვანია. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოს ამ შემთხვევაში ჩვენ რაც ვხედავთ, ამ შემთხვევაში ის ეკონომიკური სტატიები, ან ის ეკონომიკური მომიმოხილვა, ამ შემთხვევაში გვაჩვენებს თუ რამდენად ვერ ეყვევიან ჩვენთან ეგრეთ წოდებული მეინსტრიმ ექსპერტები და ეკონომისტები თუ რამდენად შეგვიძლია ამ ეკონომისტები უწოდოთ, იმიტომ რომ საჭიროა გამარტოს სტანის კულაკის ფუნდამენტური რაღაც ნეოლიბერალები რეალურად არიან ეკონომისტები, რადგან ისინი ტექნოკრატები და ეკონომიკა თუ არის მეცნიერება, რომელიც ამუშავებს არც ძალიან დიდი სხვაობანი ეკონომიკა აწარმოებს ცოდნებს, ხოლო ეკონომიზმი აწარმოებს სისტემაზე მორგებულ არსებულ უნარების კვლავ წარმოებას. აქედან გამომდინარე, ჩვენთან ხშირ შემთხვევაში იყო მაქსიმალური დისკრედიტაცია საბერძნეთისა და ხშირ შემთხვევაში მემარჯვენეები იყენებდნენ, განსაკუთრებით ვიტყოდი უფრო ასე ვთქვათ, პირდაპირ რესპუბლიკური პარტიის მხარდამჭერები, ან ნაციონალების მხარდამჭერები, ან ცენტრის მემარჯვენე მოძრაობების მხარდამჭერები, რომ აი თუ როგორ ძლიერდება რუსეთის რეალურად გავლენები ევროპაში. თუმცა აღსანიშნავია, რომ რეალურად საბერძნეთს არც უთხოვია რუსეთისთვის არანაირი ფინანსური დახმარება გამომდინარე სიგზაში არსებული ცენტრისტი მემარცხენე ძალებიდან გამომდინარე, რომლებიც ჩემი აზრით კვლავაც საბერძნეთი დიცარტაში ჩააგდეს. ხოლო მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ არსებული პარტია პოლიტიკური ძალა, რომელიც არის სირიზა, ხშირ შემთხვევაში ჩვენთან მოხსენებული როგორც ანტიგლობალისტურ ან ანტი ევროკავშირის ევროსკეპტიკოს ძალად, მაგრამ რეალურად არც ერთია, არც მეორე, იმიტომ რომ ჩვენთან ხშირ შემთხვევაში არ არსებობს ცოდნები და ამ ცოდნების კვლავ წარმოება, რომელიც რეალურად იმის განხილვის და ზოგადად მთლიანი სტანდარტების განხილვისა და მთლიანი ეკონომიკური სისტემის პრობლემატიკა, რომელიც საკითხებმა შეიძლება დავდოთ, რა მოხდება ამ ცოდნების წარმოება პოლიტიკურ საბჭოსთან ერთად. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ნახეთ ის, რომ საბერძნეთში რეალურად ის მათი მთავარი მოწოდება ამ ახალი საფუძვლები ნიშნავს ეს გრასუთ მოძრაობებიდან წამოსულმა და რადიკალურ მემარცხენე პოლიტიკურ ძალებთან შეერთებულმა პოლიტიკურ კოალიციებმა თუ მოძრაობებმა, მათ დაიწყეს რეალურად მსჯელობა ალტერგლობალიზმზე, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიქმნას ალტერნატიული მსოფლიო ეკონომიკური ფინანსური სისტემა, რომელიც არის ანტიკაპიტალისტური თავისი შინაარსით და ის არ არის არანაირი ნაციონალისტური ან ფაშისტური ელემენტების მატარებელი, რაც არის ანტიგლობალიზმი, არ არის თავისთავად ის არ არის ტრადიციონალ კონსერვატული, რასაც ჩვენ შემთხვევაში ლიბერალები როგორც ყოველთვის იყენებენ, რომ მეორე მხარეს ყოველთვის მიიჩნევენ ნელებად. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის კიდევ მნიშვნელოვანია, რომ მათი მთავარი სლოგანი არის სწორედაც, რომ ალტერ ევროპა, ანუ ალტერნატიული ევროპა, ევროპა, რომელიც იქნება ორიენტირებული არამხოლოდ დოლარის მაქსიმალურ გადანაწილებაზე, თანასწორად, რომელსაც სკანდირებას უწევენ სოციალ-დემოკრატები, არამედ იქნება ორიენტირებული ზოგადად ემანსიპაციურ კეთილდღეობაზე, რომელიც განსხვავებული არის კაპიტალისტური სოციალ-დემოკრატიული კეთილდღეობისა, რადგან ემანსიპაციური კეთილდღეობა არის ეპარტაპაულური განვითარების საფეხური, რომელსაც გადაყავს სხვა ეკონომიკურ სისტემაში, რომელიც ნელ-ნელა მოახდენს ევროპაში არსებული კოლონიალისტური ნიშნების და ნეოლიბერალური ანტისახალხო, ანტიმშრომელი კლასის პოლიტიკების ჩახშობას და რეალურად პოლიტიზმის გაქრობას და პოლიტიკის დაბრუნებას მასებისთვის და ხალხისთვის. საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ტრანსიციის შემთხვევაში ასევე მოახდენს ევროპის არა ევროპელებისთვის ჩაკეტვას და შემოსაზღვრას, არამედ მას შეეძლება გახსნას ევროპა მაქსიმალურად, რათა ევროპა გამოისყიდოს თავის იმპერიალისტური და კოლონიალისტური ასეთ ცოდნები, რასაც ევროპას როგორც მთლიან კონტინენტს უმეტეს სახელმწიფოებს მიუძღვით დღევანდელ დღეს არსებული მძიმე ეკონომიკურ და სოციალურ სიტუაციებში დიდი წვლილი, განსაკუთრებით სამხრეთ აზიაში, როგორც არის ინდოეთი, პაკისტანი, აფრიკაში და ხშირ შემთხვევაში ხდება აფრიკელი ემიგრანტების დაკავება, ან ხდება აფრიკიდან წამოსული ემიგრანტების რეალურად
ხშირად ყოველში თაყალბრალს თავდება მათ დადებნება და ასე მომალი ალბათ ეს ყველაფერი არის იქიდან გამომდინარე რომ სწორედაც რომ მათი კოლონიალიზმის და მათი იმპერიალიზმის შედეგია ის ძიმე სოციალური პირობები, სოციოეკონომიკური და პოლიტიკური სიტუაცია რაც ხდება სწორედაც რომ ამ ქვეყნებში და აქედან გამომდინარე ისინი ცდილობენ თავი არიდონ ასე ვთქვათ ამ პრობლემას ჩაიკეტონ ვიწრო საზრდოში და კლავაც გააგრძელონ რესურსების მაქსიმალური და კაპიტალის გატაცება რეალურად როგორც ევროპელი ხალხისგან, ასევე სამხრეთ გლობალური სამხრეთთან. თუმცა ჩვენ უკვე დღეს ვხედავთ, რომ გლობალური სამხრეთი და ჩრდილოეთის ფენომენი უკვე ჩვენ ხვდება ევროპაში, ძალიან ჩრდილო ტექნოკრატიული ევროპა ახდენს კაპიტალის ამოღებას და ასე ვთქვათ ნეოკოლონიალიზმის და ნეოიმპერიალიზმის უკვე თავსმოყოვას სამხრეთ ევროპული სახელმწიფოებზე და ევროპელი ტექნოკრატები იყენებენ თავიანთ მარიონეტ პოლიტიკოსებს რათა მიიღონ ისეთი ჩემთვის გაუგებარი სიტუაციები, რომელიც საბოლოო ჯამში მათას დააზიანებს, როგორც მიიღეს საბერძნეთში წინა ხელისუფლების შედეგად, როდესაც ისინი ცდილობენ რეალურად განაპრობლემა მოაგვარონ, არამედ პრობლემა როგორც ასეთი გადაავადონ. იმიტომ რომ ხდება კრიზისების მაქსიმალური პლანფარმოება და უკვე შეუძლებელია იმ კაპიტალიზმის კრიზისის იმ სახის აღმოფხვისა იმ პოლიტიკებით რეალურად, რომლებითაც ცდილობს თუნდაც ბერლინი, მერკელის ხელისუფლება, ან თუნდაც ბერლინის მოკავშირე ტროიკა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს დროებითი გადავადებები და ქამრის შემოჭრის პოლიტიკა რეალურად კლავაც და კლავაც მოახერხებს კრიზისის კვლავ წარმოებას, რადგან სამხრეთ ევროპის სახელმწიფოები არითმებიან მზადყოფნაში, რათა ეს ვალები ამოიღონ მომავალი 30-40 წლის მანძილზე და კვლავაც და კვლავაც ეს მძიმე ტურტი დააწყობა ისევ და ისევ მშრომელ ხალხს, ამ ადამიანებს, რომლებიც უმუშევრები არიან უმეტესწილად ამ ქამრების შემოჭრის პოლიტიკის შედეგად. როდესაც სირიზა მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი ნაბიჯი რაც მან გააკეთა იყო ყველა იმ დამლაგებულიდან დაწყებული ჩვეულებრივი სახელმწიფო მოხელით სამსახურში აღდგენა მოახერხა და ასევე საბერძნეთში გააკეთა პრეცედენტი, როდესაც ბანკებს და კრედიტორებს აღარ შეეძლოთ უკვე ლეგალურად გამოესახლებინათ ადამიანები და დაეტოვებინათ ისინი ელემენტარული თავშესაფრის გარეშე. აქედან გამომდინარე, ჩემთვის კიდევ ასე ვთქვათ წარმოუდგენელია, რამდენად გახდა რეალურად დემოკრატია ეკონომიკური ტექნოკრატების ხელში, როგორ მოიქცა ეს და როგორ ცდილობენ ზოგადად რეალურად მხოლოდ ან მხოლოდ იზრუნონ და იღაღადონ დემოკრატიის სახელით, როდესაც თვითონ ევროკავშირში წირავენ ჩვეულებრივ მუშათა და მშრომელ კლასს და ჩვეულებრივ ადამიანებს პირდაპირი მნიშვნელობით სოციალური და მატერიალური განადგურებისკენ. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ის ჩავარდნები სისტემაში, რაც მოგვცემს საშუალებას გადავიაზროთ ან შევეცადოთ კრიტიკულად მიუდგეთ იმ სისტემურ, სტრუქტურულ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ ეკონომიზმითა და პოლიტიზმით გაჟღენთ ტექნოკრატიულ რეალობას, რომელიც დღეს არის დომინანტი მსოფლიოში და ევროპაში, თუნდაც საქართველოში, რასაც ჩვენ ყოველგვარი ასე ვთქვათ კრიტიკის გარეშე ვუდგებით ბოლო 5 წლის მანძილზე იმ ეკონომიკურ პოლიტიკას, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ვარ ნახავს, ასე ვთქვათ მსოფლიო ბანკი თუ მსოფლიო სავალუტო ფონდი და რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ 1996 წლის შემდეგ, როდესაც დაიწყო ჩვენ მიზნება ჩვენ იმშება დასაქმებულების რაოდენობა საქართველოში, ასე ვთქვათ, არის გამიერული იგივე ადგილზე. აქედან გამომდინარე, ეს არის მნიშვნელოვანი ზოგადად საბერძნეთის მომენტი, როგორც მთლიანად მსოფლიო ინტერნაციონალური მემარცხენეობისთვის, რათა ისინი მოახდინონ მათ გადააზრება, მეტნაკლებად რეტროგრადიული ან კონსენსუსურ კაპიტალისტთან შეთანხმებული პოლიტიკური ხედვებისა, ასევე ჩვენთვისაც, რომ გაჩნდეს წერტილები, რომ კრიტიკულად გადავიაზროთ ის მატერიალური რეალობები, რაც რეალურად ჩვენ გარშემო არსებობს და დავინახოთ რეალობა.
ამასთანავე დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ საბერძნეთში ციპრასმა და ევროკომისიამ და ევროპაკმა მოახდინეს კონკრეტულ რაღაც შეთანხმებამდე მისვლა, რომელიც კვლავაც და კვლავაც არის ისევ სამწუხაროდ ქამრების შემოჭრის პოლიტიკა, რომელიც გადაუცანეს პარლამენტს, თუმცა ამ შემთხვევაში მხოლოდ მემარჯვენეებს მოეწონათ და გარკვეულ ნაწილს ცენტრისტი მემარცხენეებისა ამ კონკრეტული შემსუბუქებული ვარიანტის შედარებით ქამრების შემოჭრის პოლიტიკისა, რომელიც კვლავაც გააძლიერებს და გააღრმავებს ბერძნულ კრიზისს და კოსტას ლაპავისტასმა, ერთ-ერთმა წამყვანმა მარქსისტმა წარმომადგენელმა სირილას თქვა, რომ ზოგადად უნგონი უმჯობესია უკვე ჩვენ დავიწყოთ ალტერნატივების, რეალურ ალტერნატივებს ვფიქრი და ვიქნებით ასე ზედმეტად ფოკუსირებული ევროზონაში დარჩენაზე და აქედან გამომდინარე კოსტას ლაპავისტასმა დღეს დღემდელი განცხადებით გააკეთა გადახედვა იმ კონკრეტული პოლიტიკისა, რომელზეც ისიც და ვაროფაკისიც არ ეთანხმებოდნენ დიდად სირიზას, ცენტრალურ ესტაბლიშმენტს და ციპრას. ანუ ისინი ძირითადი წარმოდგენა იყო, რომ ევროპიდან მიიღებდნენ რა მეტნაკლებად დახმარებებს და ამ დახმარებებს ნელ-ნელა შეეცდებოდნენ უფრო, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან სფეროს, ესე გადანაწილებას, რომ მომხდარიყო, ასე ვთქვათ, მშპ-ს და ვანის შეფარდების პროპორციული შემცირება და ასევე არ მომხდარიყო მოსახლეობის გაზარდება. ამ ისინი იწყებენ კეინსიანური მოდელით და შემდეგში მომავალში ცდილობდნენ გადასულიყვნენ უკვე რეალურ მარქსისტულ საწყისად მისულდნენ მარქსისტულ საწყისებთან. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ სირიზას ის ნაბიჯები, რომლებიც დღევანდელ დღეს დგას ცენტრალურ ცენტრისტი, შედარებით ცენტრისტი ნაწილი სირიზასი, რომ კვლავაც და კვლავაც დარჩეს ევროზონაში და იყოს ორიენტირებული მეტნაკლებად დაელოდოს ევრო კერძო კრედიტორებს და გააგრძელოს, ასე ვთქვათ, შეფარული, შემსრულებული სახით ქამრების შემოჭრის პოლიტიკა, ეს ვერანაირ სარგებლოს ვერ მოუტანს, როგორც ვერც ახალდაწყებულ მემარცხენე მოძრაობებს, როგორც საბერძნეთში, ისე სხვაგან ევროპაში და ევროპის მიღმა, და ასევე ზოგადად გაარღმავებს და გააძლიერებს ქრისტეს და საბოლოო ჯამში გაანადგურებს სირიზას რეიტინგს და დიდ საფრთხეს შეუქმნის ევროპაში, როგორც ათავდნენ აღნიშნე, ფაშისტი და ნაცისტური ძალების გაძლიერებაში, რაც რეალურად იქნება მართლაც, რომ უკვე ეგრეთ წოდებული გეოპოლიტიკური და ასე ვთქვათ ანორთოდოქსული, როგორც ჩვენ ლიბერალებს განსაკუთრებით ეშინიათ, ამ პოლიტიკის გადაღებას უკვე შეუწყობს ხელს. აქედან გამომდინარე, მეც ვეთანხმები იმას, რომ უნდა თუ ეს მოხდება კიდეც და არის შესაძლებელი, მიიღოს საბერძნეთმა დახმარებები არა ამ კონკრეტული ჩაკეტილი წრიდან, რომელსაც წარმოადგენს ტროიკა, არამედ უკვე შეეცადოს ის გავიდეს ახალ კრედიტორებზე, რომლებიც არიან ნაკლებად დაინტერესებული, ასე ვთქვათ, კერძო, თავიანთი კერძო მოგებების კაპიტალ დაბანებებიდან მოგებების ამოღებაზე და გავიდნენ უფრო მეტად ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის მიკროსური, რომელსაც წარმოადგენს შედარებით IMF-ისგან დამოუკიდებელი და მსოფლიო ბანკისგან დამოუკიდებელი ზონა, როგორც არის ვენესუელა, არგენტინა და ურუგვაი. ურუგვაი და არგენტინა დღემდელ დღეს არიან ჯინის ინდექსითაც და ზოგადად ეშიაითაც ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული სახელმწიფოების სამხრეთ ამერიკაში და შემთხვევაში იმ ნეოლიბერალური ექსპერიმენტებთან შედარებით, რომლებიც იყო საბჭოთა სისტემაში, მხდება პოლონეთი და სხვა ქვეყნები, მათთან შედარებით ბევრად უკეთესი არის როგორც ცხოვრების დონე, ასევე დოლარის გადანაწილებაც. აქედან გამომდინარე, საინტერესო არის ასევე ბრიქსის მიერ შექმნილი ახალი, ესე ვთქვათ, ახალი მსოფლიო ბანკისა და სავალუტო ფონდის საპირწონე ორგანიზაცია, ანუ ბრაზილიის, რუსეთის, ჩინეთის, ინდოეთისა და სამხრეთ აფრიკის მიერ შექმნილი ეს ახალი საერთაშორისო ბანკი. და ასე საინტერესოა ზოგადად იქიდან გამომდინარე, რომ ევროპაში რაც ახლა ხდება ცენტრისტულ მემარცხენე ძალებთან, არის რომ ისინი ფრიანთანი ორიენტირებული რომ დახმარება გაუწიონ ფაშისტ ნეოლიბერალ უკრაინულ მთავრობას, მაშინ როდესაც მას შემდეგ რაც მოვიდნენ მემარცხენეები, ასე ვთქვათ, საბერძნეთში, ისინი
მთლიანად ცდილობენ არ მხოლოდ ოსეთი და არამედ მთლიანად ეს ოსეთის სამოქალაქო შემოჭრის პოლიტიკიდან მიღებული გასაცემი დახმარებების კი შეამცირონ. ჩემსაც ეს არის გამიზნული გერმანულ მემარცხენე პარტიის წარმომადგენელს გრიგორგიზის დავესესხების სიტყვებს, როდესაც ის ამბობს, რომ ეს არის პირდაპირი ცდელობა ელიტე, პოლიტიკურმა, რეგორიკურმა ელიტებმა შეინარჩუნონ თავიანთი ძალაუფლება და თავიანთი პრივილეგირებული პრივილეგია და დასაჯონ მემარცხენე ძალა და ჩააღშონ, ასე ვთქვათ, რეალურად სახალხის ხმა ევროპაში მთლიანად. მადლობა.